დრედი წერტილი.com ქართული სოციალური ქსელი. მოგესალმებით გოგა TV-ზე. მსახიობ თაკუაბაშიძის მშობლები ალცჰაიმერით ერთდროულად დაავადდნენ. როგორც თაკუამბობს, კატეგორიულად წინააღმდეგია, რომ მშობლები პანსიონატში გაუშვას. როგორც სიცრუის დეტექტორში საუბრისას მსახიობმა აღნიშნა, არც იმ ადამიანებს აკრიტიკებს, ვინც ალცჰაიმერით დაავადებული მშობლების პანსიონატში გადაყვანას გადაწყვეტენ. ჩემთვის სრულებით მიუღებელია მშობლების პანსიონატში გაგზავნა. რა უნდა ჩემს მშობლებს პანსიონატში? რამდენიმე წელია ჩემს მშობლებს აქვთ ალცჰაიმერი. ერთდროულად დაემართათ ორივეს, ვერაფრით ვიგებთ, რომელი იყო პირველი. ძალიან უყვარდათ ერთმანეთი და ასე ამიხსნა ექიმმა. დიდი სიყვარული ჰქონდათ ერთმანეთის მიმართ. გადასდეს ღრმა ფარული დეპრესია ერთმანეთს და ასე ნელ-ნელა წამოვიდა ალცჰაიმერი. ეს არის ვერსია, რადგან რეალური მისესი ჯერ არ ვიცით. ეს არის რთული დაავადება. ერთმანეთს ცნობენ უბრალოდ მეხსიერების პრობლემებია. ზოგჯერ მოძრაობის პრობლემებიცა. მამას აქვს ინსულტი და მძიმეა მაინც მდგომარეობა. არც იხუმროთ ამ დაავადებაზე, თქვენ არიცით ეს რა არის. ეს არის ურთულესი. დედაჩემი და მამაჩემი ჰიპერაქტიულები იყვნენ. ჩემ სახლში სულ სტუმრები იყვნენ, სულ კარხასიაძე იყვნენ. უცებ ერთ დღეში ამოყირავდა ყველაფერი. თქვენ არიცით ამ დროს რას გააკეთებთ. ეს არის უკიდეგანო დიდი შრომა, უზარმაზარი ემპათია და დიდი სიყვარული. მხოლოდ სიყვარულს შეუძლია იმაზე მეტი შეგაძლებინოს, რისი ძალაც გაქვს. ნუ ეჩხუბებით, ნუ რავის მათი გადაწყვეტილებების გამო, იმიტომ რომ არიცით ამ დროს რა ხდება, აღნიშნა დაკო. დღეისათვის სულ ეს იყო, მოიწონეთ და გააზიარეთ ვიდეო.